ბათუმის ქოითი ბატალიონის 295 სამხედრო მოსამსახურე, რომლებიც მსახურობდნენ ავღანეთში, დღეს დაგვიბრუნდნენ საქართველოში. მათ ძალზე წარმატებით შეასრულეს თავიანთი მისია ჰელმანდის პროვინციაში, ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო ქოითებთან ერთად. მინდა თითოეულ მათგანს გადაუხადო დიდი მადლობა. მათი ძალისხმევა ძალზე დაფასებულია ჩვენი ამერიკელი და ევროპელი პარტნიორების მიერ. ასევე მინდა მიულოცო მათ ოჯახებს, მათ ახლობლებს ჩვენი ბიჭების შინ მშვიდობი დაბრუნება. კიდევ ერთხელ ქართულმა ბატალიონმა შეასრულა თავისი საბრძოლო ამოცანა, დაბრუნდა წარმატებით. ადგილზე ემზადება ორი შემდგომი ბატალიონი, რომელიც როტაციისთვის მათ ჩაანაცვლებს. ასე რომ მთავარია, რომ ჩამოვიდნენ დანაკარის გარეშე წარმატებულად ამოცანის წარმატებით შესრულების შემდეგ.